ერთხელ მოგესალმებით. Ეს არის ქრონიკა 2 საათზე. Ახალ ამბებს თამთა გაზაშვილი გაგაცნობთ. Გამოშვებაში ნახავთ. Გრიგოლ ვაშაძის სურვილი ტელეკომპანია Imedi, მედია და ნაციონალური მოძრაობა. Დეტალები რამდენიმე წუთში. Საქართველოში კორონავირუსით ინფიცირების დღიური მაჩვენებელი რეკორდულია. Უახლესი COVID სტატისტიკა ქრონიკაში. Ნაციონალური მოძრაობის დამოკიდებულება ტელეკომპანია Imedi-ს მიმართ არ იცვლება, ამჯერად დახურვას მოწოდების ფორმა აქვს, ავტორი გრიგოლ ვაშაძეა. დეტალებს სოფო ვერიძე გიამბობთ. Თამთა Imedi ჟურნალისტის კრიტიკული კითხვის პასუხად ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე მასთან ერთად მყოფილებს ჯერ ჟურნალისტის მოშორებას თხოვა. Სწორედ ასე ამბობს გრიგოლ ვაშაძე, რომ მას უნდა მოაშორონ ჟურნალისტი და ამის შემდეგ გამოთქვამს რჩევას იმის თაობაზე, რომ ტელეკომპანია უნდა დაიხუროს. Ბატონო გრიგოლ, რამ გამოს? Ეს ხალხი მომაშორებს. ბატონო გრიგოლი გეუბნებათ. დახურეთ თქვენი ტელევიზია და შეწყვიტეთ ერთი პარტიის პროპაგანდისტული არხობა. Ეს პირველი შემთხვევა არ არის, როდესაც წინა ხელისუფლების წარმომადგენლებს ტელეკომპანია Imedi-ს მისამართით მსგავსი შინაარსის სურვილები აქვს. Სულ რამდენიმე თვის წინ გიგაბოკერია სრულიად უწყინარ კითხვაზე პასუხად Imedi-ს გითხრა, რომ ძალიან უჭირს ჩვენი ატანა. Ასევე ძალიან ცოტა ხნის წინ ნაციონალურ მოძრაობას დააბრუნებულმა კახა ოქრიაშვილმა კი გამოთქვა სურვილი იმის თაობაზე, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი უნდა დაიხუროს. თავად ოპოზიციური პარტიების ამ ნაწილის მიერ გაკეთებული განცხადებები ადასტურებს, რომ 8 წლის შემდეგაც მათ არ შეუცვლიათ მიდგომა სიტყვის თავისუფლებისა და ტელევიზიების მისამართით. Მადლობა, ეს იყო სოფო ვერიძე. Მორიგი ანტირეკორდი. საქართველოში კორონავირუსით ბოლო 24 საათში ყველაზე მეტი ადამიანი დაინფიცირდა, დღიურმა მაჩვენებელმა 958 შეადგინა. Თბილისის COVID სტატისტიკა უკვე მეორედ უსწრებს აჭარას, რომელიც ამ დრომდე წითელ ზონად რჩება. ნოცა ტრაპაიძე გაგაცნობთ დეტალებს. Თბილისი დღეს COVID რუკაზე მოწინავე ადგილს იკავებს. დედაქალაქში ინფიცირების დღიური მაჩვენებლის კიდევ ერთი ანტირეკორდი დაფიქსირდა. 397 ახალი შემთხვევით თბილისმა დღეს პირველ ადგილას გადაინაცვლა. Მას მოსდევს იმერეთი, სადაც გასული დღეღამის განმავლობაში COVID-19-ით 222 მოქალაქე დაინფიცირდა. 226 ახალი შემთხვევა გამოვლინდა აჭარაში, მათ მოსდევს სამეგრელო 27, ქვემო ქართლი 20, მცხეთა-მთიანეთი 15, შიდა ქართლი კი 14 შემთხვევით, მათგან 4 არასრულწლოვანი. Ოვანია კიდევ ერთი ტელეკომპანია დიას ჟურნალისტი. კახეთი 13, სამცხე-ჯავახეთი 8, გურია კი 6. საერთო ჯამში დღეს საქართველოში კორონავირუსით 958 მოქალაქე დაინფიცირდა, სამწუხაროდ არიან გარდაცვლილებიც. კორონავირუს 2 პაციენტი ემსხვერპლა აჭარაში, 2 კი თბილისში, მათგან კორონავირუსთან ერთად გულსის ძარცვა და სხვა ქრონიკული დაავადებებიც ჰქონდათ. გასული დღეღამის განმავლობაში ქვეყანაში დაფიქსირდა 958 ახალი შემთხვევა COVID ინფიცირების. Და შესაბამისად ამჟამად საერთოდ დარეგისტრირებულია თებერვლის ბოლოდან 16.285 COVID ინფიცირების შემთხვევა. Გამოჯამრთელდა 7.827, გუშინ გამოჯამრთელდა 214 პაციენტი. Აქტიური შემთხვევა ახლახან 8.458. Пациенти 70 წლის მამაკაცი, რომელიც შემოსვლისთანავე იყო მძიმე მდგომარეობაში. Თანხლები ქრონიკული და თირკვლის ქრონიკული დაავადება, მაღალი კრეატინინით, გულის ძარცვა, უკმარისობა, ორხევი პნევმონია, თავიდანვე დამძიმდა, მძიმე შემოვიდა და გადაყვანილი იქნა აპარატზე. შესაბამისად მისი გამოყვანა ვერ მოხერხდა მდგომარეობიდან და გუშინ დაფიქსირდა ვირუსი. Республиკურ სამავდღოფოში იმყოფება 204 COVID-19-ით ინფიცირებული პაციენტი. Გუშინ 11 პაციენტი გამოგვიჯამრთელდა და გაწერილი იქნა ბინაზე. 8 პაციენტის მდგომარეობა გაუმჯობესდა და გადაყვანილი იქნა საკარანტინო სივრცეში. 150 პაციენტი იმყოფება თერაპიულ ნაწილში, 44 პაციენტი ყავს რეანიმაციულ განყოფილებაში, აქედან 10 პაციენტის მდგომარეობა მძიმეა კრიტიკულად, იმყოფებიან მართვით სუნთქვაზე. 22 პაციენტს მუდმივ რეჟიმში მიეწოდება ჟანგბადი მაღალი წნევით. Დანარჩენი პაციენტების მდგომარეობა მძიმეა, მაგრამ სტაბილური.
გუშინ სამწუხაროდ გარდაიცვალა ორი პაციენტი, ქალბატონები 77 წლის იყო ორთავე. ბოლო 24 საათის განმავლობაში დაგვიდასტურდა 14 ახალი შემთხვევა. მდგომარეობა პაციენტები სტაბილურია. გადაყვანა ზოგი მკურნალობას გადის ადგილზე, ზოგი გადაყვანილია COVID კლინიკაში. სულ ჯამში ყავს 163 ინფიცირებული რეგიონში, აქედან 38 სახში გადის მკურნალობას. ყველა მდგომარეობა სტაბილურია. აქედან დღეს დადასტურებულ ფაქტიდან 4 შემთხვევა არის არასრულწლოვანი. Რამდენიმე წუთის წინ დასრულდა აჭარის მთავრობის ოპერატიული შტაბის ხდომა, სადაც რეგიონში არსებულ ებით ვითარებაზე ისაუბრებს. რა განცხადებები გააკეთა აჭარის მთავრობის ხელმძღვანელმა, შეგვიძლია ახლა პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ. ბოლო დღეების განმავლობაში ებით ვითარების სტაბილიზაციის კუთხით ჩვენ ქონდა დადებითი ტენდენცია, ამიტომ იქნა მიღებული გადაწყვეტილება, რომ შაბათიდან ამოქმედდეს საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ასე რომ ეს დროებითი შეზღუდვა იქნება გაუქმებული. რაც შეეხება სხვა შეზღუდვებს, ესენი დროებით რჩება ძალაში, თუმცა ეს არ არის არანაირად სიმშვიდის საფუძველი პირიქით. ჩვენ შემდეგ დღეებში, მათ შორის, გმართებს, რომ სტაბილიზაციის მიმართულებით ქონდეს ისევის დადებითი ტენდენცია, რომ შეძლოთ ეკონომიკის თანდათანობით გახსნა. მაგრამ ამ ყველაფერში, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის პირველ რიგში მოქალაქეების პასუხისმგებლობა, და მოქალაქეების პასუხისმგებლობას ემატება, რა თქმა უნდა, ყველა სხვა აქტორების, მათ შორის პოლიტიკური ძალების პასუხისმგებლობას. ბოლო 24 საათში კორონავირუსი 214 ადამიანმა დაამარცხა. პანდემიის დაწყებიდან დღემდე საქართველოში სულ ინფიცირების 16,285 შემთხვევა გამოვლინდა. მადლობა საქართველოს უახლესი COVID სტატისტიკა გაგვაცნონ უცა ტრაპაიძემ. აჭარაში, რომელიც ამ დრომდე წითელ ზონად რჩება, ნაციონალურმა მოძრაობამ ძალა ერთობაშიასთან ერთად ხალხმრავალი აქცია გამართა. მონაწილეების უმრავლესობას პირბადე არ ეკეთა, არ იყო დაცული სოციალური დისტანციაც. პარტიული ღონისძიების მიზანი აჭარის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატების საზოგადოებისათვის წარდგენა იყო. აქციაზე ვერ მივიდა ერთ-ერთი კანდიდატი, ლევან ვარშალომიძე, რომლის მამა გუშინ კორონავირუსით გარდაიცვალა. პანდემიის პირობებში მსგავსი აქციების გამართვასთან დაკავშირებულ რისკებსა და მიზანშეწონილობაზე კითხვა დაუსვეს გრიგოლ ვაშაძეს. პასუხისმგებლობა ეკისრება მთლიანად კორონავირუსს და შემიძლია მიგაგზავნოთ კორონავირუსთან, განაცხადა მან ჟურნალისტის საპასუხოდ. საშიშროება ნამდვილად არის საშიშროება, მაგრამ სამწუხაროდ ვართ კორონავირუსში და წინასაარჩევნო კამპანიაში. რეგულაციების დაცვა აუცილებლად შეიძლებოდა და რას იზავ? რაც რატომ ვერ მოხდა? იმიტომ რომ ძალიან ბევრი ხალხი მოვიდა, რასაც არ ველოდით. პასუხისმგებლობა ეკისრება მთლიანად, აბსოლუტურად მთლიანად კორონავირუსს და შემიძლია მიგაგზავნოთ კორონავირუსთან, რომ დაელაპარაკოთ მას. ნაციონალურ მოძრაობას და მის პოლიტიკურ მოკავშირებს აჭარაში გამართული ღონისძიების გამო ოპონენტებთან ერთად სახალხო დამცველიც მწვავედ აკრიტიკებს. ომბუდსმენის შეფასებით, ბათუმში პირბადის და სოციალური დისტანციის გარეშე ათასობით ადამიანის შეკრება უპასუხისმგებლობაა. ნათია სოღულაშვილი გაგაცნობთ გუშინდელ აქციაზე გამოხმაურებებს. თავდასხმა საზოგადოებრივ ჯანმრთელობაზე და შეტევა მოქალაქეებზე, ეს არის პარლამენტის თავმჯდომარის შეფასება. გარდა ამისა, ბრიფინგი გაიმართა პარტია ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისში. აღმასრულებელი დივანი ამბობს, რომ ნაციონალურმა მოძრაობამ კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ ბოროტება და მამნებლობა არის მათი მთავარი ნიშანთვისება. ხელისუფლების წარმომადგენლები მოუწოდებენ პოლიტიკურ პარტიებს, რომ ხელი არ შეუწყონ კორონავირუსის გავრცელებას. რამდენიმე წუთის წინ ნაციონალური მოძრაობის შეკრებას გამოეხმაურა აჭარის მთავრობის მეთაურით და თორნიკე რიჟვაძის განცხადებით, სწორედ ნაციონალური მოძრაობის ქმედებები ხელს უწყობს ინფიცირებულთა რაოდენობის ზრდას. იმ პირობებში, როდესაც ყველა პასუხისმგებლიანი ადამიანის თუ პოლიტიკოსის თავი საზრუნავის საკუთარი თანამოქალაქეების მოფრთხილება და ვირუსის მაქსიმალური შეგავება უნდა იყოს, ნაციონალურმა მოძრაობამ კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ ბოროტება და მამნებლობა მათი მთავარი ნიშანთვისებაა. ქალაქში
სადაც დღეს ყველაზე მეტად დაგავრცელებული COVID-ი, 1500 ადამიანის, მათ შორის მოხუცებისა და ბავშვების ყოველგვარი საყოველთაო ცნობილი წესების დაცვის გარეშე შეკრება, ბათუმში რამდენიმე ასეული ადამიანის შეყვანა და უგანდაბრუნება არ არის მხოლოდ უპასუხისმგებლო პოლიტიკური პარტიის უპასუხისმგებლო ქმედება. ეს არის ბევრად მეტი, ეს არის შეგნებული მავნებლობა, რომლის მიზანი ქვეყანაში ვირუსის გავრცელების მიზანმიმართული ხელშეწყობა და ბათუმიდან სხვა რაიონებში გადატანა. ეს არის საკუთარი რეიტინგობით სასოწარკვეთილი პარტიის ქმედება, რომელსაც თავის ერთადერთ პარტნიორად არა ხალხი, არამედ კორონავირუსი ესახება. ამ მავნებლობის დაგეგმვისას მათ ვირუსის გავრცელების ინსტრუმენტად გამოიყენეს და შესაბამისად საფრთხის ქვეშ პირველ რიგში დააყენეს ბათუმში შეკრებილი საკუთარი მხარდამჭერები, რაც ამ პარტიის ბოროტ ბუნებაზე განსაკუთრებით ნათლად მეტყველებს. კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ ერთხარეს კანონ ხელისუფლება, ექიმები და ხალხი, ხოლო მეორე მხარეს ნაციონალური მოძრაობა და ვირუსი. მოუწოდებს საარჩევნო ადმინისტრაციას და ხელისუფლების ყველა ორგანოს მიიღონ ყველა ზომა, რათა 31 ოქტომბერს არჩევნები ჩატარდეს სამრჩევლისთვის მაქსიმალურად უსაფრთხო გარემოში. მოუწოდებთ ყველა პოლიტიკურ პარტიას მაღალი პასუხისმგებლობით მიუდგნენ საარჩევნო კამპანიას და ხელი არ შეუწყონ ვირუსის გავრცელებას. ეს უპასუხისმგებლო პოლიტიკური ძალები გავიყვანოთ პოლიტიკური ველიდან. ნაციონალური მოძრაობის ადგილი მომავლის პოლიტიკაში უნდა დაიკავოს ჯანსაღმა ოპოზიცია. გუშინ ეს პოლიტიკური ძალა, რომელიც დეზინფორმაციაზე დგას, კრებს ხარდამჭერებს, ჩახავს ხარდამჭერები სხვადასხვა მუნიციპალიტეტიდან წესების ყოველგვარი დაცვის გარეშე. ეს რას ნიშნავს? ეს არის თავდასხმა საზოგადოებრივ ჯანმრთელობაზე. ეს არის შეტევა საკუთარ მოქალაქეებზე. და ამ ძალას დღეს კიდევ აქვს პრეტენზია, რომ დარჩეს პოლიტიკაში. ყველაფერთან ერთად, მეგობრებო, რის გაკეთებასაც ჩვენ ვაპირებთ მომავალში. უნდა გამოვიყენოთ ეს შანსი და ასეთი უპასუხისმგებლო პოლიტიკური ჯგუფები, რომელიც დღეს გადაფუტულები მოდიან და საზოგადოებას თხოვენ მხარდაჭერას. უნდა გავიყვანოთ ბოლომდე პოლიტიკური ველიდან. უშინდელი ფაქტი ეს იყო, ძალიან დიდი უპასუხისმგებლობა. მე მინდა გავიხსენო ვირუსის გავრცელების პირველი ტალღა, როდესაც იყო მთელი მსოფლიო იცით, რომ ებრძვის ამ ვირუსს და მაშინ დავინახეთ, რომ ერთ მხარეს იყო თავრობა, საზოგადოება, ეპიდემიოლოგები, ექიმები, ვინც ყოველდღიურ რეჟიმში იბრძოდნენ და ყველაფერს აკეთებდნენ იმისთვის, რომ ვირუსის შეკავება, ადამიანების გამოჯანმრთელება მომხდარიყო. მეორე ტალღას რაც შეეხება და მეორე მხარეს იყო ჩვენი ოპონენტები. მეორე ტალღას რაც შეეხება, აქაც დღეს იგივე მდგომარეობა გვაქვს, საზოგადოება, ხელისუფლება, ეპიდემიოლოგები, დარგის სპეციალისტები არის ერთ მხარეს და ვირუსის მხარეს არის ჩვენი ოპონენტები, რაც ძალიან ცუდია. ზოგადად ასეთ ვითარების დროს ყველა და ყველაფერი არ აქვს მნიშვნელობა. ოპოზიცია, ხელისუფლება, ყველა ერთიანდება ასეთი მდგომარეობის დროს. სამწუხაროდ ეს ჩვენთან არ ხდება და კიდევ ერთი დამადასტურებელი უპასუხისმგებლობის ეს იყო გუშინდელი შეხვედრა. რაც შეეხება საარჩევნო კამპანიას, თქვენ ყველა ჩვენს შეხვედრაზე იმყოფებით, გაქვთ ამის შესაძლებლობა და ხედავთ, როგორ ატარებს პასუხისმგებლიანი პოლიტიკური პარტია საარჩევნო კამპანიას. არის შეხვედრები, ადამიანები ყველა იმყოფება პირბადეებით, დაცულია სოციალური დისტანცია და ყველა პოლიტიკურ პარტიას აქვს ამის შესაძლებლობა. ყოველდღიურად უკვე ჩვენს გაოცებასაც კი ახერხებს, იმიტომ რომ აი უკადრებელის კადრებელი პოლიტიკური ძალა, ამას ვიტყვი პირდაპირ. და რა თქმა უნდა, ის რომ უამრავი ადამიანის სიცოცხლე ჯანმრთელობა დააყენეს რისკის ქვეშ, რა თქმა უნდა, ეს არის მათ კისერზე და ის რომ ეპიდემიოლოგიურად ურთულეს გაჭირვებაში მყოფ ქალაქს და განსაკუთრებით ბათუმს და ბათუმელებს რეალურად ზოგში ჩაარტყეს დანარჩენში, რაც გააკეთეს ამ ხალხმა. და რა თქმა უნდა, მომავალშიც ჩვენ როგორც პასუხისმგებლიანი ხელისუფლება, ასევე პოლიტიკური ძალა ვალდებული ვართ, რომ მართოთ იქნება შემცირებული თუ მომატებული ეპიდ შემთხვევები, მაგრამ ამავე დროს ყველას კიდევ ერთხელ მოუწოდებ, რომ ყველაზე მეტად იფიქრონ მოქალაქეების ჯანმრთელობაზე, სიცოცხლეზე და მათ ამბიციებს ნუ გადააყოლებენ მოქალაქეების ჯანმრთელობას. მით უმეტეს, რომ ეს მათთვის პოლიტიკურად წაგებული ბრძოლა იყო და გუშინ კიდევ ერთხელ გამყარდა ეს, შესაბამისად არის ადამიანების სიცოცხლის გარისკვა და ვერც ვერავის ვერ შეაშინებენ, ვერ ანერვიულებენ 1000, 1500 თუ 2000 კაცს შეკრიბავენ ასე რეკომენდაციების დაცვის გარეშე და რა თქმა უნდა
რომ დავასრულო უკადრებელი აღარ უნდა იკადრო. ეს არის მთავარი და უნდა მისცენ ექიმებს საშუალება, რომ გააგრძელონ მუშაობა და გადაარჩინონ სიცოცხლე. რაც შეეხება ოპოზიციის შეფასებებს, გაირკვა, რომ გირჩი პასუხისმგებლობას არა ნაციონალურ მოძრაობას, არამედ ხალხს აკისრებს, ხოლო შალანათელაშვილი აღმოჩნდა იმ საზოგადოების ნაწილი, ვისაც კორონავირუსის საერთოდ არ შეერა. მე არა ვარ შეთქმულების თეორიათა მოკრე და არ ვთვლი, რომ რაიმე განსაკუთრებული ხდება ჩვეულებრივი სეზონური გრიპის ნაისახეობა, რომელსაც გადავიტანთ, ან ვინც არ გადავიტანთ ვაქცინა შემოვა და იმას გაიგეთებენ, ესე იქნება და ესე მოდის კაცობრიობა არ გაუწყვეტია კაცობრიობა კორონავირუსებსა და კიდე სხვა ვირუსებს. ეს არის ინდივიდუალური პასუხისება, როგორ არის? არა, რა თქმა უნდა, არც პარტიას ეკისება და არც მე კონკრეტულ ადამიანს. ეს ადამიანები თუ იქ არიან თავისინებით მისული, მათი გადასაწყვეტია მივლენ თუ არ მივლენ, მათი გადასაწყვეტია როცა მივლენ ვიმესგან დისტანციაზე გადგებიან თუ არა, მათი გადასაწყვეტია პირბადეს გაიკეთებენ თუ არა თუ რას იზამენ. განცხადება გამოაქვეყნა სახალხო დამცველმა, მათ ნინო ლომჯარია აცხადებს, რომ ორგანიზატორების მხრიდან ეს არის უკიდურესი უპასუხისმგებლობა. იმ ვითარებაში, როდესაც გავრცელების კრიტიკულ მასშტაბს მიღწეულ რეგიონში, მაგალითად ბათუმში, შესაძლებელია უპირბადოდ დისტანციის დაუცველად შეიკრიბოს ათასობით ადამიანი. მიმაჩნია, რომ პირველი, ორგანიზატორების მხრიდან ეს არის უკიდურესი უპასუხისმგებლობის გამოვლინება და საზოგადოების და სიცოცხლისა და ჯანმრთელობის საფრთხის ქვეშ დაყენება. ნაციონალურ მოძრაობის შეკრებას გუშინვე მოხვა გამოხმაურება და პროტესტი. სოციალურ ქსელში წერდნენ, რომ წესების დაცვის გარეშე შეკრება ეს არის უპასუხისმგებლობა. მადლობა, ეს ნათია სონღულაშვილი იყო. ჩემმა კოლეგამ გაგვეცნო პოლიტიკური შეფასებები, რომელსაც ექიმები ერიდებიან, თუმცა მედიკოსები დაჟინებით მოუწოდებენ ყველას დაიცვან პანდემიის პირობებში არსებული წესები და რეკომენდაციები. გუშინდელი შეკრების შემდეგ სპეციალისტები აჭარაში შედარებით დასტაბილურებული ეპიდვითარების გამწვავებას ვარაუდებენ. მეც გაოგნებული დავრჩი, რომ აი ესეთი პანდემიის პერიოდში ამდენი ხალხის ერთად შეკრება ნიღბის გარეშე, არავით არის სოციალური დისტანცია, არც ეს პოლიტიკურ ჯგუფს არ ვეკუთვნი და არც პარტიული არა ვარ, მაგრამ როგორც ექიმი ეს იმაჩნია ძალიან დაუშვებელი იყო. რამდენი ხალხი, სადაც პანდემია ქვეყანაში, სადაც აკრძალულია ხალხმრავალი შეკრებები და უცებ ამდენი ხალხის ერთად შეკრება, ეს რაღაც გარკვეულ შედეგებს გამოიღებს. ალბათ ნაკადი მოიმატებს იმ პაციენტებს, ინფიცირებულთა. თითრა კანონდარღვევას და რეგულაციის დარღვევის ყველა შემთხვევა გარკვეულწილად იქონიებს, რა თქმა უნდა. ამიტომ რაღაცნაირად მოსახლეობა უნდა გაითავისოს ეს, რომ არ არის თამაში, რომ ეს ინფექცია სერიოზულია და საჭიროა აუცილებლად რეგულაციების დაცვა კიდევ ერთხელ. ამას ხშირად ვიმეორებთ, მაგრამ ეთყობა საჭიროა განმეორება. აუცილებელია რეგულაციების დაცვა. ხმაური იყო გვიაღამი თბილისის რამდენიმე ბარში, სადაც გირჩის მტკიცებით მათი შტაბია მოწყობილი და წინასაარჩევნო აგიტაციას ეწეოდნენ. საქმე იმაშია, რომ გუშინ ამოქმედდა შეზღუდვა ბარების და რესტორნების 22 საათის შემდეგ მუშაობაზე. რეგულაციები არ ეხება პოლიტიკური პარტიების შეკრებებს. გირჩმა კი განაცხადა, რომ თბილისის მასშტაბით 10-ზე მეტი ბარია, სადაც პარასკევსა და შაბათ-კვირას მათი შტაბები არის მოწყობილი. გუშინ ამ ეგრეთ წოდებულ შტაბებში პოლიციელებთან ერთად შრომის ინსპექციის წარმომადგენლები იმყოფებოდნენ. აქვე გეტყვით, რომ ახალი რეგულაციის ამოქმედების პირველივე დღეს თბილისში სულ 11 ბარი დაჯარიმდა, უმრავლესობა 10000 ლარით. მე რომ მივიტანო ბოცები დღინო და იქ როგორც ასხამენ ხომ ასე პიპი ჩამოვასხა გრაფინებში და დავარიღო მაგიდებზე და ხალხმა დალიონ, ეს პრობლემა არ იქნება და ვერ დააჯარიმე. პრობლემა ყოფილა, რომ ადამიანები მიდიან და იქ იხდიან ფულს. თავი გაანებონ ყველა ჩვენ შტაბს, არც ერთ შტაბში აღარ შეუშვებ, ფიზიკურად დავდგებით და ყველა შტაბს დავიცავ და ვერ შევლენ ვერც შრომის ინსპექციაში და ვერც რომელიმე ახლად შექმნილ რაღაც გამოგონილი სტრუქტურა. იმისთვის, რომ პანდემიის პირობებში შემუშავებული წესები დაიცვან, მეტროსთან პატრული მუშაობას განაგრძობს, სამართალდამცველები აკონტროლებენ, რამდენად იცავენ პირბადის ტარების წესებს მგზავრები. პოლიცია მოუწოდებს ყველას მაქსიმალურად სცადონ დისტანცირებას. გაითვალისწინეთ, პირბადის ტარება აუცილებელი არის. ხოთ პირბადე გავისწოროთ. საპატრულო პოლიციის დეპარტამენტი მეტროსადგურებთან ინტენსიურ მონიტორინგს კვლავ აგრძელებს. თბილისში არსებულ ყველა მეტროსადგურთან მობილიზებული არიან პატრული ინსპექტორები, რომლებიც შემცვლელ პირებს პირბადის გაკეთებისა და წესების დაცვისკენ მიუთითებენ. ჩვენ მოუწოდებთ მოქალაქეებს, რათა დაიცვან დისტანცია და დაემორჩილონ საპატრულო პოლიციის თანამშრომელთა მითითებებს.
ცხინვალის ოკუპირებული რეგიონის ეგრეთ წოდებულ პრეზიდენტს ანატოლი ბიბილოვს კორონავირუსი დაუდასტურდა. ამის შესახებ ადგილობრივი მედია ბიბილოვის პრესმდივან დინა გასიევაზე დაყრდნობით იტყობინება. გავრცელებული ინფორმაციით, დე-ფაქტო პრეზიდენტს ვირუსის იოლი ფორმა აქვს და დისტანციურ რეჟიმში მუშაობს. რამდენიმე დღის წინ კორონავირუსი დინა გასიევაზეც დაუდასტურდა. Ქართული ოცნება რეგიონებში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატთა წარდგენას განაგრძობს. პარტიის ლიდერები დღეს სამეგრელოში ჩავიდნენ. ისინი უკვე იმყოფებოდნენ წალენჯიხაში, ჩხოროწყოსა და მარტვილში, სადაც მოსახლეობას ალექსანდრე მოწერელია წარუდგინეს. მათ კანდიდატის უპირატესობებსა და რეგიონში ხელისუფლების მიერ განხორციელებულ პროექტებზე ისაუბრეს. დღეს პარტიული ღონისძიება გაიმართება ზუგდიდშიც. ქართული ოცნების ლიდერები მოსახლეობას ქალაქის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატს ირაკლი ჩიქომას წარუდგენენ. ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში წალენჯიხის მუნიციპალიტეტში ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტი განხორციელდა. ძალიან დიდი ყურადღება ეთმობა სოფლის მეურნეობის განვითარებას. არსებობს ბევრი საინტერესო პროგრამები, რომელიც შეუძლია გამოიყენოს ჩვენი ქვეყნის მოსახლეობამ და ბევრი ადამიანი იყენებს, რა თქმა უნდა, ამ პროგრამებს. ასევე ჯანდაცვის ხელმისაწვდომობა. დღეს, როდესაც ჩვენი შვილები მიდიან სკოლებში, მათ სახელმძღვანელოები მერხებზე დალაგებული ხვდებათ ყველანაირი გადასახადების გარეშე. ამ ყველაფრის მიუხედავად არსებობს გამოწვევები, არსებობს პრობლემები, რომელზეც ჩვენ საუბარი არ გვერიდება და რა თქმა უნდა თვალი უნდა გაუსოროთ რეალობას, რომ ეს გამოწვევები რაც შეიძლება ძალიან სწრაფად დავძლიოთ და ღირსეულად უპასუხოთ. ასე თუ ისე წესრიგში მოვიდა საგზაო ინფრასტრუქტურა. ბევრი პრობლემებია დარჩენილი წყალმომარაგების თვალსაზრისით და სოფლებში წყალი პრობლემაა და ვიცით ეს და ეს გასაკეთებელი გვაქვს. გაზიფიცირება დავიწყეთ და მინდა გითხრათ, რომ მომავალი ახალი სამწლიანი გეგმა იქნება გაზიფიცირების, რომელსაც მთავრობა დაამტკიცებს უახლოეს პერიოდში და გაზიფიცირებაც ბოლომდე უნდა გავიყვანოთ. სოფლებში და მათ შორის ხოროწყუში კანალიზაცია წესრიგში მოსაყვანი. ბევრი რამ არის კიდევ ერთად გასაკეთებელი. სკოლებია ასაშენებელი, გასარემონტებელი. ჩვენ უკვე დავიწყეთ და სულ რამოდენიმე თვეში იქნება დაპატენტდება სპეციალური ბრენდი მუხურის თაფლი. და რაც მიცემ შესაძლებლობას ადგილობრივებს, აწარმოონ თაფლი და შემდგომ ეს გაიტანონ ევროპის ბაზარზე. მომავალი 4 წლის განმავლობაში არჩევნების შემდეგ მთავრობას უკვე მობილიზებული აქვს და ინფრასტრუქტურულ პროექტებში მინიმუმ ინვესტირებული იქნება 20 მილიარდი ლარი. რა თქმა უნდა, ამ ფულიდან დიდი და მნიშვნელოვანი ნაწილი მოხმარდება სამეგრელოსაც, ჩხოროწყუსაც, წალენჯიხასაც, მარტვილსაც, ყველას. ჩვენ წარმოადგენთ განახლებული გუნდი, გამოცდილი პოლიტიკური ლიდერებით და წარმატებული პროგრესული ადამიანებით. მათ შორის არიან თქვენი შვილები და ახალი თაობა, რომელიც შემოდის პოლიტიკაში ახალი იდეებით და ახალი მოტივაციით. ჩვენი მთავარი საზრუნავი მოქალაქესზე, მის უფლებებზე და ჩვენი სამშობლოს ერთიანობასთან ერთად იქნება ახალი სამუშაო ადგილების შექმნა, ახალი შესაძლებლობების შექმნა და ჩვენ მაქსიმალურად გავხსნით ყველა რესურს და ყველა შესაძლებლობას ამისათვის. მომდევნო 4 წელიწადი გაგრძელდება ის სამუშაოები, რასაც ჩვენ ბოლო 2 წლის განმავლობაში, რაც მე მხარის გუბერნატორი გახდი და თქვენთან ერთად ვახორციელებდით, როგორც ჩვენ ყველა თითეულ სოფელში ერთად მივდიოდით და ყველა პრობლემას ვეცნობოდით. გავაგრძელებთ სოფლის მეურნეობის მხარდაჭერას, აგროტურიზმს განსაკუთრებული მხარდაჭერა ექნება, ჩვენს ახალგაზრდობას მხარდაჭერა ექნება. ქრონიკა 2-ზე ამი დასრულებულია. დღის ყველა ამბავი ვრცლად შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუზ ჯიზე დროებით.